ქუთაისის იმერეთს მაგალითად რომ მოგიყვანოთ, 2012 წლიდან 2025 წლამდე 117 000 ადამიანი ჩემცირდა იმერეთის მოსახლეობა. სიმართლე, ასე შევაფასეთ ჩვენ თემურ ცამციშვილის ეს განცხადება. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით 2012 წელს იმერეთის რეგიონში 550 600 ადამიანი ცხოვრობდა, ხოლო 2025 წლის 1 იანვრის მდგომარეობით 433 300 ადამიანი ცხოვრობს. თქვენ ახლა ხედავთ ცხრილს, რომელიც აჩვენებს, რომ იმერეთის ყველა მუნიციპალიტეტში მოსახლეობის რაოდენობა ყოველწლიურად მცირდება. ზოგიერთ მუნიციპალიტეტში კი რამდენიმე წლის განმავლობაში ყოველ მომდევნო წელს კლება 1000 ადამიანს, ზოგჯერ კი 2000 ადამიანს აღემატება. მაგალითად, ქუთაისში 2023 წლიდან 2024 წლამდე მოსახლეობის რაოდენობა 4800-ით შემცირდა. იმავე პერიოდში სამტრედიაში მცხოვრები ადამიანების რიცხოვნობამ 2200-ით მოიკლო. საერთო ჯამში 2025 წელს იმერეთში 117 300 ადამიანით ნაკლები ცხოვრობს, ვიდრე 2012 წელს ცხოვრობდა. აქედან გამომდინარე, თემურ ცამციშვილის განცხადებას ვაფასებთ ვერდიქტით. სიმართლე, უფრო მეტი დეტალი შეგიძლიათ იხილოთ ჩვენ სტატიაში, მანამდე გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ სხვა გადამოწმებულ ფაქტებს.